და სპორტის შემდეგ კულტურის სიახლეების დრო, რომელსაც სალომე კასრაძე გაგვაცნობს. სალომე, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის. ჯგუფი შინ 14 წლის შემდეგ შინ დაბრუნდა. არაჩვეულებრივი გამოფენა პროექტი, რომელიც აფრო-ქართულ ევროპულ რითმებს და ჯაზთან შერწყმულ ფოლკლორს აერთიანებს. დაუვიწყარი კონცერტი ქართველ მსმენელს 26 მაისს ელოდება. ამ დღეს თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზში ჯგუფის ახალი ალბომის პრეზენტაცია გაიმართება. უფრო ვრცლად ნახეთ თამარ დარახველიძის რეპორტაჟი. ქართულ ფოლკლორთან შერწყმული ჯაზი, ფანდურისა და დუდუკის ხმასთან ერთად აშხერებული აკუსტიკური გიტარა, ტამტამებით გაფორმებული აფრო-ქართულ ევროპული რითმები და სხვანაირი აჯარული და კახური. ჯგუფი შინ 14 წლის შემდეგ საქართველოში დაბრუნდა. ამ ხნის განმავლობაში საზღვარგარეთაც ესმოდათ და მოსწონდათ, თუმცა ეს მუსიკა ყველაზე ახლოს ქართველი მსმენელისთვის არის. 26 მაისი, თბილისის დიდი საკონცერტო დარბაზი, ჯგუფი შინ სრულიად ახალი პროგრამით შინ ბრუნდება. ჩვენ წავდგებით ძალიან საინტერესო მუსიკის დიდი ვარსკვლავების კვერცე, როგორც არის ვატო კახიძის ორკესტრი, ბატონო ვატოს ხელმძღვანელობით, ნინო ანანიაშვილის დასი იქნება დაგავებული, გვეყოლება საოცარი მუსიკოსები თბილისიდან, ახალგაზრდობა, რომლებიც კონსერვატორიის მომღერლები, ჯგუფი, ძალიან საინტერესო კოლექტივი და ცხვეთიდან იქნება ჩვენი კოლეგები. არაჩვეულებრივი გამოფენა, ასე ქვია პროექტს, რომელსაც ქართველი მსმენელის წინაშე წარსდგებიან. იგივე პროგრამა უკვე მოისმინეს რიგაში. პროექტის კონცეფცია კი ყველა იმ მუსიკოსს აერთიანებს, რომელმაც ჯგუფის ჩამოყალიბებაში დიდი ზეკავლენა მოახდინა. ალბათ რთულია გია ყანჩელის მუსიკა ასე ბუნებრივად დაუკავშირო მაილს დევისისა და ჩიკ კორეას შემოქმედებას და ჰარმონიულ მთლიანობად აქციო. ჩვენი სახელმწიფო დახმარების გარეშე გულისხმობ იგივე კულტურის სამინისტროს, ძალიან დაგვეხმარა თბილისის მერის კულტურულ ღონისძიებათა ცენტრს, რომელმაც ეს ღონისძიება აქცია, ასე ვთქვათ, აქცეს 26 მაისის ცენტრალური კულტურული მოვლენა იქნება ამ ალბომის პრეზენტაცია, კონცერტი. და რა თქმა უნდა, ჩვენი სპონსორები, გენერალური სპონსორი და წარმოდგენი გახლავთ ნადახტარი, რომელიც ტრადიციულად მუშაობს ჩვენთან ერთად ბევრ პროექტებზე და ეხლა ხანს დაუწყეთ ეს სერიოზულ პროექტებზე მუშაობა ბილაინთან ერთად. ჯგუფის სამშაბლაში დაბრუნებასთან დაკავშირებით კონცერტზე ახალი ალბომის პრეზენტაციაც იქნება. 26 მაისს ჯგუფი შინ თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზში იმ შინს დაგვიბრუნებს 14 წლის წინ საქართველოდან წასულმა მუსიკოსებმა თანრომ წაიღეს.